გამარჯობა, მე ლევანი ვარ, ეს ჩვენი გადაცემა ღია კარია. დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ ისევ კლასიკურ ჟანრს, ინტერიერის მქონე ლამაზ ბინას, რომელიც არის გმირთა მოედანზე, 306 კვადრატი, 5 საძინებელი, 3 შველი წერტილი, აქედან ერთი ყველაზე პომპეზური შველი წერტილი, რაც კი ჩვენ გადაგვიღია და საინტერესოა თქვენი აზრით, რო შეადაროთ. ეს სახლი პრინციპში ბინა იყიდება 650,000 დოლარად. და აქვე თქო უნდა მოგხსნათ და ლაიქოთ ჩვენი არხი, გამოიწეროთ, დააწვეთ ზარისღილაკს და კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადავუხადო სააგენტო Refresh Hubs, რომელმაც მოგცა საშუალება ამ ბინის გადაღების. ახლა კი წავიდეთ და ყველაფერი ერთად ვნახოთ. ვაკო ძალიან მოხშირდა ჩვენ ახსე კლასიკური ინტერიერის მქონე ბინები და ნამდვილად ლევან. მოდი, როგორც კი შემოვალ, ავხსნათ კონფიგურაცია. ეს ბინა არის 304 კვადრატი. ქვედა სართულზე გვაქვს მისაღების სივრცე, პლუს სამზარეულო, ერთი დიდი სველი წერტილი, პლუს ჩემს ხელმარცხნივ არის საძინებელი. ამ ეტაპზე, რომელსაც არ დაგათვალიერებინებთ, სურათს დავადებ. მან იყო თავის დროზე ჩილიმისთვის გათვლილი აზიური სივრცე და ვფიქრობ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო იქნებოდა, მაგრამ ამ ეტაპზე რატომღაც გადაწყვიტეს, რომ საძინებელი ყოფილიყო. რაც შეეხება ყველაზე პომპეზურ სველ წერტილს, პირდაპირ გადავიდეთ და ვნახოთ, რა ხდება ერთ-ერთ ყველაზე ლამაზ და ყველაზე გამორჩეულ მუქი ფერის სველ წერტილში და ვაკო თავისთავად ამას მანიშნებ და ამას თქვენთანაც შეამჩნევთ, რა ხდება. შემოდი ვაკო. თავი ისე იგრძენი, როგორც იქ სადაც დუმან პირამიდები. მე ვფიქრობ, რომ ეს სველი წერტილი არის ზუსტად ფარაონისთვის გათვლილი თანამედროვეობაში, რომ ტუტანხამონი გადმოიყვანო, აი ესეთ სველ წერტილში იქნება ესეთივე უნიტაზით, ესეთივე ხელსაბანით, ესეთივე შემრევით, რომელიც მარმარილოთია გაფორმებული და ნუ თავისთავად შავი და ოქროსფერი ხო კლასიკის კლასიკა და პლუს ამას ენერგიას ონიქსის აი უდიდესი ფილისგან აიღებდა და გაიჟღინთებოდა ამ ენერგიით და მე მიეცემოდა თავის საქმეებს რა. არ შემეძლია არ აღვნიშნო ის ფაქტი, რომ ესეთი სველი წერტილი იმის მიუხედავად, რომ მუქი ფერი საერთოდ მძაბავს ხოლმე, რაღაცნაირად დამშვიდდები რა, არ ვიცი ხა ეს მართლა ონიქსის ქვის დამსახურებაა თუ არა, მაგრამ აქეთ არის ასევე დიდი საშყაპე კაბინა დავარქვათ, საშყაპე ადგილი, რომელიც ღიაა და აი ამ თაღოვანი გამოყოფილი სივრცით გაგრძნობინებს, რომ აქვე უნდა დაჯდე, ეგრეთ წოდებული მეიქაპი, არ ვიცი რო წერტილში რატო უნდა გაიგეთო, მაგრამ ეს უდიდესი სველი წერტილი გაძლევს მაგის საშუალებას და ბარემ გაიკეთე, რა გიდგას წინ და ესეთივე ოქროსფერი აბაზანა მე ვფიქრობ, რომ ყველაზე პომპეზურია. რაც კი გადაგვიღია, ეს არის შენი პირველი სამფლობელო. ეს არის ცალკე შენთვის განკუთვნილი, შეიძლება უდიდესი ნაწილიც აქ გაატარო, იქ საშხაპე გადაივლო, აქვე აბაზანა მიიღო, მერე იქით, ნუ აქვე შეგიძლია იტრიალო მარტივად რო ვთქვათ. მაგრამ აი კონტრასტულად განსხვავებულია ღია ფერები ამ მისაღების სივრცეში. ჩვენ ვახსენეთ, რომ მისაღების სივრცეა ქვედა ნაწილში, მაგრამ ეს მისაღების სივრცეც გამოირჩევა ერთმანეთისგან. მაგალითად, ჩემს ხელმარცხნივ არის ბუხრისთვის განკუთვნილი ადგილი, აქეთ არის სასადილო მაგი და თავისივე კლასიკური სკამებით, მაგრამ კიდე ერთი განსხვავებული ნაწილი არის აი ეს ბარი, რომელიც ცოტა უცნაურად არის ამ ადგილას. და ვფიქრობ, უფრო აზიური ნაწილია ყავის მისართმევად. მე მგონი ცოტა მაღალიც არის, ჩემი აზრით. ყავის რიტუალის ჩასატარებლად, იმიტომ რომ იქით მხარეს ზუსტად ეგ არის, რომ თურქული ყავისთვის არის ძალიან ბევრი ნივთი, რომლითაც შეგიძლია სიამოვნება მიიღო და ალბათ უფრო რომანტიკული გარემო შეგიძლია შეიქმნა რა ორი ადამიანი გარშემო. აქვე გვაქვს პატარა დივანი თავის პატარა სკამით, ესეც ალბათ განსხვავებულია იმ სიამოვნებისგან, რა სიამოვნებასაც მაგალითად აი შენ მეგობრებთან ერთად მიიღებ, თუმცა ვიტყვი რომ ეს კლასიკა ან გიყვარს, ან არ გიყვარს რა. მარტივი გადაწყვეტილებაა. კლასიკა არ მოგწონს, ან არ მოგწონს. ესეთივე კლასიკა მისაღების სივრცის რამოდენიმე ვიდეოში ვნახე, თუმცა ბუხარიც ძალიან ბევრჯერ ქონდა გადაღებული, მაგრამ ესეთი განსხვავებული ბუხარიც პრინციპში იშვიათად დიდი, ანუ
წარმოიდგინეთ, ჩემს ხრებამდე მოდის და ერთადერთი რაც ამ უხარსაკლია ცეცხლია, რომელიც ამ წამს საკმაოდ მასიურია კი. ხო, საკმაოდ მასიურია. 360, უბრალოდ 3 კუთხის ბინაა, გამოდის რომ გმირთან მოედნის მხარესაც გადავდივართ. დაწყებული მშენებლობა რო არის ჰილტონის სასტუმრო, მან იყურება და უკანა მხარეს იყურება. აქვე შევიდეთ და ვნახოთ სამზარეულოს სივრცე, რომელიც არის დაახლოებით 25 კვადრატი, უпроსტად 24-25 კვადრატია. განმასხვავებელი ნიშანი არის იატაკის მარმარილო. რა თქმა უნდა, მარმარილო ყველა მომწონს, თუმცა ეს მარმარილო ყველაზე ლამაზია ჩემი აზრით, რადგან განსხვავებულია, არ შემხვედრია არსად ესეთი ტიპის მარმარილო. რაც შეეხება თვითონ სამზარეულოს, დიდი სამზარეულო არ არის, ვიტყვი, უბრალოდ ყველაზე პომპეზური ნაწილი აი ამ სამზარეულოსი არის აი ეს დეკორი შპალერი, რომელიც არის რობერტო კავალის და წეგან მინდოდა მე თქვა რომ თლიანად ბინაში ყველა ოთახი და ყველა კედელი რობერტო კავალის შპალერით არის გაფორმებული, მაგრამ აი ამაზე კარგად ვერ გადმოვცემდი, როგორი ხავერდოვანი არის. აი რო გავტესტოთ, ხო გეუბნები, კაი ჯიშიანი ცხენი რო ყავდეს ერთი 300,000 რო ღირს, თუ მეტი, არ ვიცი ხა რამდენს იხდიან, ეგეთი შეგრძნება გაქვს ადამიანს. რაც შეეხება უკანა ნაწილს, სამზარეულო რა თქმა უნდა არ არის დიდი, მაგრამ ვფიქრობ, რომ ადამიანი, რომელიც ესეთ კლასიკაში ცხოვრობ, მაინც და მაინც არ დაიწყებ ბურვაკის მოხარშვას აი ამ გაზქურაზე, ეგეთი შეგრძნება მაქვს. თუმცა თქვენი აზრით საინტერესო იქნება. ხარისხი რა თქმა უნდა არ კარგია, კუპერსბერგის ტექნიკაა ჩაშენებული, მაგრამ დანარჩენი სამზარეულო სტანდარტულია. ლევან, იცი რა მინდა აღვნიშნო? ამ ბინის რემონტი დასრულდა 7 წლის უკან. და საკმაოდ კარგად არის შენარჩუნებული. ხარისხს მინდა ხაზი გავესვას. კი, იცი რა შევამჩნიე კიდე ძირითადი დეტალები, რაც ესე ცხოვრების პროცესში რისი გამოსვლაც ესე მარტივი არ არის, ყველაფერი ძალიან მაღალი ხარისხისაა. თუმცა შეიძლება იყოს წვრილმანი დეტალები, რომელიც თავისთავად ეხა ვინც იყიდის, ნებისმიერ ბინაში ესეა, როცა ყიდულობ რაღაცები და შეცვალო. განსხვავებით დიდი ვერანდისა, რომელიც კლასიკური ინტერიერის მქონე და მოყვარული ადამიანებისთვისაც ყოველთვის სიამოვნების წყაროა, მოდი ესე ვთქვათ რა. 3 სივრცეა, ესე იგი დივანი, აქეთ არის კიდე პატარა მაგი და სკამებით, ვაკოს მხარესაც პატარა მაგი და თავის სკამებით და თავისთავად დიდი ბარბეკიუ ზონა, რომელიც აუცილებელია რა. ვახსენოთ, რომ კლასიკასაც, მინიმალიზმსაც და მაქსიმალიზმსაც და არ ვიცი რა მიმართულებას ყველაფერს უხდება დიდი ვერანდა და ყველაფერს უხდება ესეთი ლამაზი ადგილი. საკმაოდ დიდი პლუსია, ლევან ქალაქის ასეთ ცენტრში იყო და წვადს წვავდე აივანზე. ხო, მაგარი სიამოვნება. ბარბეკიუს. კი ბატონო. წვადი ბუხარში. კი ბატონო. ხო და წარმოიდგინე ხა კოსტავას გამზირზე ვართ რეალურად. წეგან ვახსენეთ, რომ აქვე შენდება ჰილტონის სასტუმრო და ხო ამაზე ცენტრის ცენტრი მე მგონი იშვიათად რომ რამოდენიმე ადგილი იყოს თბილისში რა. აქედან შეგვიძლია გადავიხედოთ. ხედი კარგია რა. ხედი ნამდვილად კარგია. დანარჩენი ვნახოთ ზემოთ რა ხდება ორწუთიანი ვიდეოთი. საინტერესოა სად მივყავართ მარაოს ტიპის ულამაზეს კიბეს, რომელიც ასევე მარმარილოთია გაფორმებული, ჭედური ნაკეთობაა და ჭედური ნაკეთობა შემდეგ არის უკვე შეღებილი. მეორე სართულზე ამოვდივართ, ვახსენებთ, რომ დუპლექსის ტიპის პენტჰაუსში ვართ ახლა ჩვენ. ჩემს ხელმარცხნივ არის უცნაური ფორმის აჭრილი სარკე დავარქვით, იმიტომ რომ სარკე სხვათა შორის როდესაც ფუჭდება, ეგეთ ვიზუალს იღებს, მაგრამ მე მგონი სპეციალურად არის გაკეთებული. იმდენად ესთეტიურად შემოდის ვიზუალში, როგორც კი ამოვდივართ გამანაწილებელ სივრცეში ვხვდებით, აქ გვაქვს გასასვლელი აივანზე, ეს აივანი სამივე კუთხეს უერთდება, 3 საძინებელი და რა თქმა უნდა, ულამაზესი ბუნებრივი არა და ხელოვნურიცა, რომელიც იმ განწყობას მოგცემს, რომელიც განწყობა სამწუხაროდ დღეს არ გვაქვს, ცუდი ამინდიდან გამომდინარე და კონკრეტულად აქ შეგიძლია თავი მშვიდად და წყნარად იგრძნო. აქ წეგან ვახსენეთ, რომ არის 3 საძინებელი, ასევე რობერტო კავალის ბრენდის შპალერია გაკრული, თითო დაახლოებით 250-დან 300 ევრომდე ღირს ერთი რულონი. საჩვენებლად მინდა რომ პატარა ერთი საძინებელი გაჩვენოთ, მაგრამ სანამ საძინებელს გაჩვენებდეთ, არ შემიძლია, აი ამ სოწერტილში არ შემოგიყვანოთ,
ნუ რა თქმა უნდა, ეს სახელურს ვაკო თავისთავად გადაუღებს და გაჩვენებთ, როგორი სახელურია. და ყველაზე მეტად რამაც განმაცვიფრა და შოქში ჩაგვაგდო, ეს იყო აი ესეთი სარკე, რომელიც პორტალის ეფექტს ქმნის და მგონია, რომ აქედან შემიძლია სადღაც სხვაგან გადავიდე. იმედი მაქვს კადრშიც ეგეთი ვიზუალი აქვს, როგორი ვიზუალიც რეალურად არის. მაგრამ ყოველ შემთხვევაში დამიჯერეთ, რომ ძალიან მაგარია. რაც შეეხება ამ საძინებელს, კლასიკური თეთრი ფერის საძინებელი, გამორჩეულად ესე არაფერი არ არის, გარდა იმისა, რომ არის სითეთრე, აქაც კლასიკაა, თუმცა კლასიკებს შორისაც განსხვავებაა, მაგრამ ყველაზე გამორჩეული ნაწილი არის აი ამ გველის ქერქი, ტყავი, გველის ტყავის ვიზუალის მქონე, ასევე თავისი დაბრენდილი შპალერი, რომელიც ძალიან ეფექტურია და არ ვიცი ხა რამდენად ეფექტური ექნება მთლიანად ამ საძინებელში რომ ესეთი იყოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეფექტური ნამდვილად არის ამ დეკორის ნაწილში. ეხლა გავიდეთ, ლევან, მინდა ჩაგერთო უგაცრავად, მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ დაბალი განათება მთლიან სახლში და სპეციალურად არის გაკეთებული სიმყუდროვისთვის. დაბალი განათება გაკეთეს თავიდან. მე საკუთრემ ზუსტად ეგ აღნიშნა, რომ არ მიყვარსო დიდი განათებაო საძინებლებშიო და ყოველთვის როცა მაქვს შესაძლებლობაო გადაწეული ფარდებითაც კი ვიძინებო და ესეც გემოვნების ამოვია თავისთავად. ეხლა ჩვენ გავდივართ უკვე გვერდით ამ მხარეს, ნიკოლაძის ქუჩის მხარეს და უმრავლესობა მიხვდებით სად ვართ რეალურად ეს ულამაზესი ხე ალბათ რა ვიცი ნიკოლაძეზე მცხოვრებლებმა და ფიქრის გორაზე მცხოვრებლებმა ყველა მიცის და ესეთი აივნები. რაც შეეხება ამ აივანს, ეს აივანი მთლიანად გასდევს ამ ბინას. სხვათა შორის ერთი უცნაურობა ახასიათებს კიდე ამ ბინას, პლუს ერთი ყველაზე დიდი საძინებელი, რომელიც ამოსასვლელიდან ხელმარჯვნივ იყო, ამ ეტაპზე არის გადატიხრული და ცალკეა გაქირავებული. ანუ რეალურად ჩვენ ზედა სართულზე გვაქვს 4 საძინებელი და ეს მეოთხე საძინებელი არის ყველაზე დიდი, ყველაზე ლამაზი, თავისივე სველი წერტილით, სურათები რამოდენიმე გვაქვს და დავადებთ. აი აქედანაც შეიძლება რომ გახვიდე იმ საძინებელზე, თუმცა ეხა გადატიხრულია და ყველაზე ისეთი გემრიელი ლუკმაც ხედით ზუსტად იმ საძინებელს აქვს. რაც შეეხება ეხა ჩვენს შემაჯამებელ ნაწილს, ჩვენ ეხლა ვართ ყველა მიხვდებით გმირთა მოედანზე, ყველა მიხვდებით დღის მეორე ნახევარია, რადგან ეს საცობი ყოველთვის აქ არის ხოლმე და არსად არ მიდის და კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო რეფრეშაპს, რომელმაც მოგცა შესაძლებლობა მოსულიყავით გადაგვეღო და რა თქმა უნდა აუცილებელი თხოვნა რომ დაალაიქოთ ჩვენი არხი, გამოიწეროთ, დააწვეთ ზარისღილაკს, ელემენტარული ახსნა მაქვს, თქვენი არაფერი არ მიდის. ჩვენზე ძალიან მე მაქვს უკეთესი ახსნა, პოტენციური ფილტრების ანთება სითბოდან გარეთ გამოსვლა ხოლმე და ამის გადაღება. ხო, ძალიანაც არ წუთხოვნებთ ხოლმე, მაგრამ თხოვნა გვაქვს, რომ ბარემ თუ უყურებთ, ბარემ დაალაიქეთ კიდევაც. წავედით.